მოგესალმებით, მეგობრებო, მინდა მინდა ამ პატარა ვიდეოთი მიმართო პირველ კურსელებს, რომლებმაც ჩემზე ძალიან სწორი არჩევანი გააკეთეს, როდესაც აირჩიეს საქართველოს უნივერსიტეტი, კონკრეტულად კი მეცნიერებისა და ტექნოლოგიების სკოლა. მინდა უპირველეს ყოვლისა მოგილოცოთ ცხოვრების ახალ ეტაპზე გადასვლა და მოგიყვეთ იმ შესაძლებლობების შესახებ, რომელსაც საქართველოს უნივერსიტეტი თქვენ გთავაზობთ. ჩემზეც ყველაზე მთავარი არის სწრაფი ადაპტაცია და გარემოზე მორგება. ამიტომ მინდა გირჩიოთ, რომ დაიცვათ ყველა ღონისძიებას, რომელსაც უნივერსიტეტი გამართავს, საორიენტაციო დღეები იქნება ის თუ სხვა გაცნობები ხასიათის შეკრებები, რადგან მიმაჩნია, რომ ის დაგეხმარებათ, რომ სწრაფად მოერგოთ სწავლის სასწავლო გარემოს და ასევე გაეცნოთ აქ არსებულ ინფრასტრუქტურას. მეორედ ასევე ძალიან მნიშვნელოვანი არის იცოდეთ და ჰქონდეთ ინფორმაცია იმ პროგრამების შესახებ, რომლებსაც საქართველოს უნივერსიტეტი ატარებს. ერთ-ერთი მათგანი არის გაცვლითი პროგრამები. საკუთარი გამოცდილებით მინდა გირჩიოთ, რომ მიიღოთ გაცვლითი პროგრამებში მონაწილეობა, როგორც კი გამოცხადება და როგორც კი მოგეცემათ ამის საშუალება, რადგან თქვენ ამით შეძლებთ, რომ ისწავლოთ უცხო ქვეყანაში, უცხო ენაზე, გაეცნოთ სხვადასხვა ქვეყნის კულტურებს და ასე შემდეგ. ინფორმაციის სახით შემიძლია გითხრათ, რომ უნივერსიტეტი ატარებს როგორც ინდივიდუალურ გაცვლით პროგრამებს, ასევე ერაზმუსის საერთაშორისო პროგრამასაც, რომლის განმავლობაში თქვენ არამხოლოდ ისწავლით ევროპის წამყვან უნივერსიტეტებში, არამედ დაგენიშნებათ სტიპენდიაც. მეცნიერებისა და ტექნოლოგიების სკოლა არ გამოირჩევა მხოლოდ წამყვანი ლექტორების და აქ არსებული სასწავლო პროგრამით, არამედ ასევე გაძლევთ საშუალებას, რომ თქვენი იდეები განახორციელოთ. კერძოდ, უნივერსიტეტის და მეცნიერებისა და ტექნოლოგიების სკოლის ბაზაზე არსებობს სხვადასხვა აკადემიები და ლაბორატორიები, რომლებიც ისეთი ტექნიკებით არის აღჭურვილი, რომლებიც დაგეხმარებათ, რომ თქვენი იდეები აქციოთ რეალობად. ერთ-ერთი მათგანი არის იდეა ლაბი, რომელიც სულ ახლახან შეიქმნა ჩვენი სკოლის ბაზაზე და უკვე ბევრმა სტუდენტმა განახორციელა თავისი პროექტი. მინდა გირჩიოთ, რომ მიიღოთ უნივერსიტეტისგან მაქსიმალური, ყოველთვის დასვათ კითხვები, იმუშაოთ საკუთარ თავზე, მოსთხოვოთ ლექტორებს მაქსიმალური და რაც ყველაზე მთავარი არის, სწავლის პროცესი არ აქციოთ არავითარ შემთხვევაში რუტინად და დამერწმუნდეთ, როდესაც მორჩებით სწავლას და შეადარებთ თქვენ თავს იმ პირველ კურსელს, რომელმაც თითქოს შეშინებულად მიიღო ეს გადაწყვეტილება, დამერწმუნდეთ, რომ მიხვდებით, რომ თქვენს შრომას უბრალოდ არ ჩაუვლია. როდესაც სწავლას დაასრულებთ, თქვენ შეძლებთ იმუშაოთ ნებისმიერ წამყვან კომპანიაში, საქართველოს შრომით ბაზარზე იქნება ეს თუ უცხოურზე, და არამხოლოდ სწავლის დასრულების შემდეგ, სწავლის პროცესშიც ახლაც შეგიძლიათ დასაქმდეთ და მოკლედ გეტყვით ჩემზე. პირველი კურსიდან 3 წლის განმავლობაში მუშაობდი ერთ-ერთ რობოტექნიკის აკადემიაში, ახლა კი მე-4 კურსიდან მუშაობ საქართველოს ბანკში საოპერაციო რისკების მართვის დეპარტამენტში. კიდევ ერთხელ გამეორდები, რომ მიიღეთ უნივერსიტეტისგან მაქსიმუმი და დამერწმუნდეთ 4 წლის თავზე თქვენ იქნებით შემდგარი პიროვნებები, რომლებიც ძალიან დიდ კონკურენციას გაუწევენ ნებისმიერ შრომით ბაზარზე ნებისმიერ კანდიდატურას. მინდა გისურვოთ ძალიან დიდი ცხოვრებისეული წარმატება და კარიერული წინსვლა. მადლობა.